Ну, вы сообщили, что я стереотипы взял, ромельца, как скоро сценарий скамуфлили, графики сформит. Это вот я к вам дехба. Гендер, хана старова, а ну, кади так аж супер, смарти вот. Да, что не шимдеги, скверприари, хали да, видели, да, варка. Кайрос განვითარების პროგრამის პარალელში შარშა ჩვენ ერთი დიდი ძალა რაში და დამოკიდებულებები აქვთ გენდერული თანასწორობის მიმართ. ამ კვლევაში ვერიკითხა დაიშვა ოჯახს ეკონომიკაზე, პოლიტიკაზე. რას ფიქრობენ თანამემამულე? აი ამ კვლევის შედეგად ამოვარჩიეთ ჩვენი შვიდი სტერეოტიპი, რომელიც დღეს კედელზეა დაწერილი და შემდგომაზე ტროტუარებზე ხონდა გამოკეთებული.